Георгий Шакарашвили сакмезе бралдебулта адвокатебс боло 4 დღის განმავლობაში მოპოვებული შესაძლო მტკიცებულებები გადაეცათ მორაგბეების ვასილ მახარაძის და არჩილ გაგნიძის ადვოკატებს თქმით საბუთებში არის სხვადასხვა სახის მათ შორის ქიმიური ექსპერტიზის დასკვნები მობილური ტელეფონიდან ამოღებულია ვიდეო ფოტო მასალა და აღდგენილია მოკლე ტექსტური შეტყობინებები დაახლოებით 28-30 საათიანი ლოდინის შემდეგ როგორც იქნა გადმოგცეს ჩვენ ის შესაძლო მტკიცებულებები, რომელიც მოპოვებულია ბოლო 4 დღის განმავლობაში. გვაქვს მობილური ტელეფონიდან დაახლოებით 10-მდე მობილური ტელეფონიდან ამოღებული ინფორმაცია, წაშლილი ფაილები, აღდგენილი ვიდეო მასალა, აუდიო მასალა, მათ შორის SMS-ები და მნიშვნელოვანი მტკიცებულებები ამ მხრივ.